Radroșa mokța grișa ma, radroșa, țiteli grzeltariani. Morcea, trei de-an hovela, grișii stăbivat. Diac, armogesmat, Mihail Saakashvili ma șesați lua partii stăbși domari sposti, Grigol vașa zez nautăs. Ise racna să băiechla, magisiți mesmis. Undarum trențar, ce-am oces da tvitonați martos mmartvelebi. Როგორც არასდროს საჭირო ახალ ხალხმოსტო პარტიაში და ძალიანად ახალ პრინციპებზე აწყობა პარტიის მართვის. ამიტომ ამ სიტუაციაში ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის არჩევა. მე ვფიქრობ გრიგოლ ვაშაძე ძალიან მაგრად ჩაატარა საპრეზიდენტო კამპანია და მე პირადად მას დაუჭერ მხარს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის თანამდებობაზე. ნდობისთვის დიდი მადლობა. Დანარჩენი ყველაფერი დელეგატების გადასაწყვეტი არის. Am partiaz de dacă o agarcaudă, dar mă îngoni mama să scargă. Măcule, titit sulile ba, titi. Când s-a cutrebit, im mohuțe cale bistuis, mișas șișul s-a căsrom coțni de da, ahla, ulvașiani, ca țirom șercebat helși. S-a mă gărut, n-ați să bitu, chide vrames, da așa veben, s-a martal, dam să vipsați, es ulvașebiani, ca ți șercebat helși, da, goni cem zgonier, m-am luxat, zustat, es a scatului. Mă gărăm, aici mi-a de baragați n-ai. Ger sakutari kveqnidan gaagdes. Mere sxvisi sakutari kveqnidan gaagdes da akhla partiidan rats agdeben mgon. Moklet agaravis shirde. Tkod raqnat itsi avdget da pirveli ve reisit gaushvat Mars. O, chvenieri idea. Mars is dedats. O. Gadasarbi gadasqvetileba. Da is ekhla tavis droze rom tsasuliqavi Misha, arts amomrchevels dakargavdi da arts amat. Ცვლილებებს მიესალმებიან ყოფილი თანაგუნდელებიც ევროპული საქართველოდან, მათ შორის გიგი უგულავა, რომელსაც დღევანდელმა დღემ ციხეში დაწერილი წერილი გაახსენა. 2016 წელს უგულავა პარტიაში ცვლილებების და ახალი თავმჯდომარის არჩევის აუცილებლობაზე საუბრობდა, თუმცა მაშინ ჯერ ისევ თანაგუნდელის რჩევა პარტიაში არ გაითვალისწინეს. Რო დავიძო და ნახე ჩემი ციხის წერილიდან ციტატა მეგონა, მოვისმინე, მაგრამ ჩვეულებრივად ძალიან კარგია, ჩვენ ამას მაშინაც ვამბობდით. ო, გიგი ციტატებს მართლა დაგვავიწყებს. Უკვე 37 ენაზე ითარგმნა მის მიერ პატიმრობისას დაწერილი 48 მილიონი, რომელიც უნდა გაფლანგო სანამ თანამდებობაზე. მიუხედავად ამ გულისტკენისა, მე მგონია, რომ საერთო ენის გამონახვას ისევ შეძლებთ. კი, წავა მიშა და ყველაფერი დალაგდება. მერე ადეკით ევსაკები და დაუბრუნდით დედა პარტიას. ოღონდ ახლა მთლად ხელცარიელებინ უნდა ბრუნდებით. უხერხულია, კაც. ერთი ბამბანერკა და შავგულიძე ამოიდეთ იღლიაში და ისე მიდით. Холод ასეთ შემთხვევაში მივიღებთ ძლიერ ახალ-ახალ და ისე სახეცვლილ პარტიას, როგორიც მივიღეთ ქართულ ოცნებაში ღარიბაშვილის დაბრუნების შემდეგ. მოკლედ ახლა თქვენ ამაზე იფიქრეთ და ამასობაში ნაცებით ჩამოყალიბდებიან ლიდერის თაობაზე. Და სანამ ჩამოყალიბდებიან, მოდი ვნახოთ უკვე რაზე ჩამოყალიბდნენ. Ერთი გადაწყვეტილება მივიღეთ საკმაოდ სწრაფად. Ეს არის გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ ზუგდიდში გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი იქნება ქალბატონი სანდრა ელისაბეთ რულოფსი. Გაერთიანებული ოპოზიციის და ქალბატონი სანდრა სურვილები ერთმანეთს დაემთხვა, იმიტომ რომ თავიდანვე ქალბატონ სანდრას უნდოდა გაერთიანებული ოპოზიციის მანდატით ყოფილიყო წარდგენილი ზუგდიდში როგორც კანდიდატი. ჩემი მამლუქის ჰოლანდიელი ცოლი ზუგდიდის მერა? Vaime, ce mi dead looki? Ho, ce mi pirm șvenieri dead looki? Acum, princip și acut sna ori araperia. Sandra Rulovsi tavi supla ce izleba gegonos megruli sahel. Sandra Rulovs la bardha. Așa rom colaperi rigze, da zalianața, momțons, e samba vime. Polos da polos, rodem de una cavdes, zugdi țara holandieli meri. Ha? Se kid am din svalopse scalbatoni. Han rasak etebs da han rasrum dasak. Aradam șvenier cu ecanașe ცხოვრობდა Holandiaș. Mere ceavi da virați cartmeli, sola ceirto, tviton țamoțua da, soli sazvar garet, gamă ușa sa mușau. Asa romunda da pasot da airciot merat. Anda tu airciot te calți, ina sarmain sutharitorim, da igala am megrulisit cu abis da zutuit. Martla că iar uharia.